მოგესალმებით ძვირფასო მაყურებლებო, მე ვარ გიორგი და თქვენ უყურებთ ARX Number One Fishing. დღეს ჩვენ განვიხილავთ სპინინგის ჯოხს Flagman Jetflies. აღნიშნული მოდელი ძალიან პოპულარული გახლავთ უკრაინაში, თუმცა საქართველოს სამწუხაროდ ძალიან მცირე ინფორმაცია არის ამ მოდელთან დაკავშირებით, ამიტომ დღეს აუცილებლად გაჩვენებთ და დეტალურად აგიხსნით მის მონაცემებს. კონკრეტული მოდელი პოპულარულია უკრაინაში, იმიტომ რომ მათ ძალიან უყვართ ჯიგზეთ ეუზაობა, ანუ სილიკონის სატყუარებით და რა თქმა უნდა, მისი მონაცემებიდან გამომდინარე არის ძალიან პოპულარული ვერსია. მოდი დავიწყოთ და რა თქმა უნდა, პირველ რიგში ვისაუბროთ მის მონაცემებზე, რომლის სიგრძეც გახლავთ 2 მეტრი და 20 სანტიმეტრი. ტესტი გვაქვს ჩვენ 3-დან 14 გრამამდე. რაც შეეხება წონას, საკმაოდ მსუბუქი 93 გრამი არის მისი წონა და არის სწრაფი წყობით, რაც იმას ნიშნავს, რომ ძალიან გრძნობიარე იქნება, არის სოლიდი წვერით და ვფიქრობ, რომ აი ამ მონაცემებიდან გამომდინარე, ეს არის უნივერსალური ჯოხი, რომელიც ჩვენ გამოგოდგება რა თქმა უნდა ჯიგზე, ანუ სილიკონის სატყუარებით სათევზაოთ, ძირითადად ალბათ ქორჭილაც გვექნება გათვლა და მისი მონაცემიდან, სიგრძიდან და ტესტიდან გამომდინარე, ეს საშუალებას მოგცემს, რომ ჩვენ დავფაროთ შორი დისტანციები, რაც თავარია და ვითევზაოთ საკმაოდ ღრმა წყლებში, როგორიც არის მაგალითად თბილისის ზღვა, ასევე ალგეთის წყალსაცავი, პლუს რა თქმა უნდა ბაზალეთის წყლი, როდესაც ზამთარში საკმაოდ შორ დისტანციაზე დგას ხოლმე თევზი. ეს ტესტი და ეს სიგრძე დაგვეხმარება ჩვენ, რომ შორი გატყოსნები გავაკეთოთ დიდი სიმძიმით, ანუ მძიმე 10-12 გრამიანი სიმძიმით, შესაბამისად მეტი შედეგი არ მოგochondes თევზაობის დროს. თუმცა ჯიგთან ერთად ამ ჯოხს რა თქმა უნდა შეუძლია რომ გაატაროს როგორც ბობლერები, ასევე ყანყალები და რა თქმა უნდა ტრიალები. ისე რომ აღნიშნული მოდელი თავისი მონაცემებიდან გამომდინარე, პლუს აუცილებლად უნდა გავთვალისწინოთ საფასო კატეგორია, ეს არის ბიუჯეტური ვარიანტი და აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით ვფიქრობ, რომ დამწყებ მეთევზეებს ძალიან გამაგადგებათ. აღნიშნული მოდელის შეძენა რა თქმა უნდა შეგიძლიათ ონლაინ მაღაზია numberonefish.com-ზე, რომლის მულიც აუცილებლად იქნება ვიდეოს თქვენ აღწერაში. თუ რაიმე კითხვები გექნებათ, ნებისმიერ შემთხვევაში შეგიძლიათ მომწეროთ პირად შეტყობინებაში, ასევე კომენტარის სახით დაწეროთ და რა თქმა უნდა დეტალური ინფორმაციას მოგაწვდით. დიახ, მეგობრებო, სულ ეს არის რაც მინდოდა მეთქვა აღნიშნულ ჯოხთან დაკავშირებით. თუ მოგეწონათ დღევანდელი ვიდეო, აუცილებლად გთხოვთ, რომ დაალაიქოთ. ნებისმიერ შემთხვევაში, თუ არ გაქვთ არხი გამოწერილი, გამოიწერეთ, გააქტიურეთ ზარზღლაკი, რომ არ გამოტოვოთ შემდეგი საინტერესო ვიდეოები, რადგანაც წინ საინტერესო თევზაობები გველის, მიუხედავად იმისა, რომ ზამთარია, ჩვენ არ ვჩერდებით, შემოგთავაზებთ, რა თქმა უნდა, ბევრ საინტერესო თევზაობას. ამით კი დაგემშვიდობებით, როგორც ყოველთვის გისურვებთ წარმატებებს და შევხვდებით მომავალ ვიდეოში. დროებით.